Специалурат студентებისთვის ყოველთვიური ჟურნალი Anima გამოვიდა. Ჟურნალის პირველი ნომრის პრეზენტაცია თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში ჩატარდა. Პერიოდული გამოცემის რედაქცია სტუდენტებს სამუშაოდ იწვევს. Ჟურნალის გამოცემის ინიციატივა სპორტის სამინისტროს ქვეუწყებას, ბავშვთა და ახალგაზრდულ ცენტრს ეკუთვნის. Ყოველთვიურად ჟურნალი Anima ყველა უმაღლეს სასწავლებელში უფასოდ დარიგდება. Მნიშვნელოვანია ჟურნალში უშუალოდ სტუდენტებმა მიიღონ მონაწილეობა, ისინი დაასაქმდნენ და ხელი შეწყოს მათ განვითარებას. Აბსოლუტურად ყველა სტუდენტ შეუძლია ითანამშრომლოს ჩვენთან, მოგვაწოდონ საინტერესო იდეები და ჩვენ აუცილებლად გავითვალისწინებთ მათ აზრს. Იყო პერიოდი, როდესაც მხოლოდ პროგრამა პატრიოტი ხორციელდებოდა სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს მიერ. დღეს კი არ გავა პერიოდია, არ გავა რა თუნდაც მოკლე ხანი, როდესაც სულ ახალ პროექტებს ვთავაზობთ ჩვენ ახალგაზრდებს, სტუდენტებს და მნიშვნელოვანია იმდენად რამდენადაც ამ პროექტებში შესაძლებლობა ეძლევათ ახალგაზრდებს თავიანთი თავის რეალიზება მოახდინონ.